დატოვებენ თუ არა რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს. სამოყვარულო კლუბები უახლოეს მომავალში ავტომოყვარულებისთვის ახალი სივრცე შეიქმნება. საქართველოს საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი მევლუდ მელაძე ავტობაზრობის ტერიტორიაზე მოყვარული სპორტსმენებისთვის მინი ქალაქის მოწყობას გეგმავს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის გარდა ქალაქში ავტომოყვარულებისთვის კიდევ ერთი სივრცე შეიქმნება. საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი მევლუდ მელაძე ავტობაზრობის ტერიტორიაზე მოყვარული სპორტსმენებისთვის მინი ქალაქის მოწყობას გეგმავს. სავარაუდოდ ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტს რამდენიმე სამოყვარულო კლუბი შეუერთდება, რომლებიც ავტოდრომზე აქტიურად ასპარეზობდნენ. მათ შორის BMW Club Georgia და AMG Club Georgia. ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ ავტოდრომის პირველადი დანიშნულება რადიკალურად შეიცვალა და ეს სივრცე ავტომოყვარულებისთვის ხელმისაწვდომი აღარ არის. ძირითადი მიზეზი მაინც ის არის, რომ ავტოდრომმა დაკარგა თავის ხელმისაწვდომობა, საკმაოდ ძვირია ავტოდრომის გამოყენება და თან არის კიდე მეორე რამ, ეს არის მუშაობის საათები, ვინაიდან 6 საათს და 7 საათზე ყველა ამთავრებს მუშაობას, ანუ ის ხალხი, ვინც ავტომობილებს მართავს, ვისაც უნდა რომ ექსტრემალურად მართოს, თან ავტომობილი გაერთოს ამითი და ეს მისი გართობის ერთ-ერთი სახეობაა, ხო, მათ უნდა და სამსახურის შემდეგ მოახერხონ, მოვიდნენ, გაერთონ. ეს იქნება მინიატურული ქალაქი, რომელიც თავიდან ბოლომდე იტვირთავს იმ ფუნქციას, რომ თუნდაც ჩვენი შვილი ან მეუღლე ამეცადინოთ ამ ქალაქში ყველა იმ იმიტაციით, რაც ქალაქში ხდება, ზებრა გადასასვლელები, შუქნიშნები, მოედანი და ასე შემდეგ, ყველა ავტომოყვარული, ვინც კი ოდნავ მაინც ფიქრობს, რომ რაიმე სახით კავშირშია ავტომობილთან, იპოვის თავის კუთხეს, მინდა ვთქვა, ავტოდრომისგან განსხვავებით. ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტის პოზიციას იზიარებენ AMG Club Georgia-სა და BMW Club Georgia-ს დამფუძნებლებიც. BMW Club Georgia-ს დამფუძნებელი გიგა ტუღუში ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ ავტოდრომზე არსებული ფასები არარეალურია და ახალი სივრცე ავტომოყვარულებს საშუალებას მისცემს სპორტული აქტივობები აქტიურად განახორციელონ. ჩვენს თავარი მიზანი არის განვითარდეს ავტოსპორტი. ვინც შეუწყობს ხელს ავტოსპორტის განვითარებას, ვიქნებით იმის გვერდში. არის ამხელა რესურსები, თქვა სიტყვაზე ავტოდრომის, მაგრამ ისეთი ფასები ადევს, მე ჩვენ ახლა ამერიკაში ვიყავით და ზუსტად იგივე ფასები დაგხვდა ხუჯერ ძვირ ამერიკაში. ფიზიკურად აქ არ აქვს ხალხს საშუალება, რომ ივარჯიშოს, დაახლოებით ერთი ხუთი ორგანიზატორმა უკვე თავზე ქუდი დაიხურა და წამოვიდა, აღარ შეუძლია ღონისძიებების ჩატარება, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ჯდება რა. ქალაქში კიდე არა მაგის საშუალება, რომ იქაც ძალიან დიდი ხარჯი უნდა უსაფრთხოების მოწყობას და ასე შემდეგ და როცა იყო ავტოდრომი, რომ მოწყობილია ყველაფერი, არ უნდა ჯდებოდეს ძვირი. თითოეულ ავტოკლუბს და ყველას ეძლევა საშუალება, რომ აქ რაც გვინდა ის გავაკეთოთ. შეგვიძლია ღონისძიების ჩატარება, ჩავატაროთ ღონისძიებები. შეგვიძლია რაღაცის დაორგანიზება, შიდა კლუბური შეჯიბრები, გასართობი, შოუები. მეორე საკითხია ასევე კლუბის ფედერაციაში გაწევრიანება. სპორტსმენები ჩვენთან საუბარში პრობლემაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ამ კუთხით მუშაობას გააგრძელებენ. ფედერაციას რაც შეეხება, ჩვენ არ გვაწევრიანებენ ჯერჯერობით, ჩვენ განცხადებები არის შესული და ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ხმა მიწუდეს ფედერაციას, იმიტომ რომ ჩვენ იმდენი ვართ, რომ ნაღდათ ვერ გაგვიძლევს ვერც ერთი ფედერაცია და ვერ დაგვიტევს და ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ხმა მოისმინოს. მარტო ჩვენი BMW-ს კლუბის არა, ასევე ნებისმიერი Mercedes-იდან დაწყებული Volkswagen-ი, Audi და ყველასი. საავტომობილო ფედერაციას ყავს მართველი, ანუ პრეზიდენტი, ადამიანი, იგივე ადამიანი, რომელიცაც არის უშუალოდ ავტოდრომი, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ინტერესი დიდია იმისი, რომ მხოლოდ ავტოდრომს კონდეს დატვირთვა ამ შემთხვევაში და კლუბები სწორედ უნდა ყოფილიყვნენ. არის სქემა ესეთია, საავტომობილო ფედერაციის წევრები და არაერთი განცხადება დევს უკვე საავტომობილო ფედერაციაში, რომ მათი მოთხოვნა, რომ იყვნენ წევრები. ჩვენ საკითხზე რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომსაც დაუკავშირდით. მათ ოფიციალური კომენტარი არ გააკეთეს, თუმცა აღნიშნეს, რომ კლუბების მხრიდან ავტოდრომის დატოვებას არ მიესალმებიან. ამბობენ იმასაც, რომ ავტოდრომს უახლოეს მომავალში 12 სამოყვარულო კლუბი დაემატება და ავტომოყვარულებისთვის არაერთ სიახლეს თავადაც გეგმავენ.